We evaluated the progress. ეს შევაფასეთ აღმოსავლეთ პარტნიორობა, პროგრესი ბევრ ქვეყანასთან მიღწეულია. ზოგმა უკვე დაასრულა თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმების ტექსტზე მუშაობა. არსებობს ორი სახელმწიფო, რომელიც გვაღელვებს. ესაა უკრაინა, რომელმაც დღემდე არ მიიღო საარჩევნო კანონი და არ შეცვალა სტალინის პერიოდის დროინდელი პროკურატურა. ამას გარდა უკრაინა შერჩევით სამართლას იყენებს იულია ტიმოშენკოს წინააღმდეგ. მეორე ქვეყანა, რომელიც გვაღელვებს, საქართველოა. ოპოზიცია საჯარო თემუქრებია, თუ მთავრობის კრიტიკას არ შეწყვეტენ, მათ წინააღმდეგ კი არაღაც პროკურატურა ეგენებს. ეს მიუღებელია ევროპული სტანდარტების მიხედვით. ჩვენ გვაღელვებს აგრეთვე იმ ხალხის წინასწარი დაკავების მასშტაბები, რომელთაც ბრალი ამ დრომდე არ უმტკიცდებათ. ახლა გადავდივართ საქართველოსში მოვლენათა განვითარების დეტალური მონიტორინგის ეტაპზე. იმეც გამოთქვამ, როგორც საქართველოს მეგობარი ქვეყნის წარმომადგენელი, რომ ხელისუფლება შენიშვნას გაითვალისწინებს. არის გარკვეული პოზიტიური ცვლილებები, თუმცა მიუხედავად ამისა, მინაჩემი შეშფოთება გამოუხატო. საქართველო ახლა უკრაინის მსგავს სიტუაციაში, სადაც ასევე გაასამართლეს ყოფილი პრემიერ-მინისტრი. არ ფიქრობ, რომ ეს სწორი პოლიტიკაა და იმედი მაქვს, რომ პოლიტიკურ ოპონენტებს ციხეში არ ჩასვამენ, რადგან ეს საქართველოსთვის სერიოზული უკან გადადგმული ნაბიჯი იქნება. თუ მოვლენები ასე განვითარდა საქართველოში, ეს ნოემბერში დაგეგმილ ვილნიუსის სამიტზე დიდ ზეგავლენას მოახდენს.